შიგნიდან გაიცნოთ ჩვენი პროექტი. ედრპ პროექტი, სადაც უსაზღვრო შესაძლებლობები გეძლევა. განავითარო შენი პერსონაჟი და მოირგო შენთვის სასურველი როლი ჩვენს ვირტუალურ სამყაროში. პროექტი გაძლევთ საშუალებას გაერთოთ თქვენს მეგობრებთან ერთად რეალური მანქანებით, რომლებიც აღჭურვილი არიან რეალური ხმებით და სიჩქარეებით. პროექტი გაძლევთ საშუალებას მოაწყოთ ქარმითი იმ მანქანებით, რომელიც სულ გინდოდათ რომ რეალურ ცხოვრებაში გყოლოდათ. აქ კი შეგიძლიათ თქვენს პერსონაჟის მფლობელობაში გყავდეთ და შეიკრიბოთ მეგობრებთან ერთად და მოაწყოთ სხვადასხვა რეალური სიტუაციები როლური თამაშის დახმარებით. იქნებ ფერმერობა და მრეწველობა გიზიდავთ. არც ეგ არის პრობლემა. შეგიძლიათ გახდეთ პატიოსანი ფერმერი, ან თუნდაც შავი საქმის მოყვარული ფერმერი, რომელიც არ ერიდება ნარკორეალიზაციას და თამამად ყიდის თავის მოყვანილ კანაფს. მაგრამ თუ კი ჯერ კიდევ ვერ აღმოაჩინე საკუთარი თავი ზემოხსენებული საქმიანობებიდან, ეს პრობლემას არ წარმოადგენს, რადგან ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. შეგიძლია გახდე ნარკობარონი, რომელიც ყიდის და ყიდულობს არალეგალურ პროდუქტს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მსგავსი საქმიანობა ფატალურად სრულდება. ასევე ფატალურად სრულდება ხოლმე ეგრეთ წოდებული გეტოს დაჯგუფების და სახელმწიფო ორგანიზაციების დაპირისპირება. არჩევანი თქვენზეა. შეგიძლიათ გახდეთ გეტოს წარმომადგენელი, ან თუნდაც სახელმწიფო ორგანიზაციების წევრი. მიიღოთ განათლება და გახდეთ კრიმინალური პოლიციის თანამშრომელი, ან თუნდაც სპეცრაზმის და ეს ყველაფერი ჯერ კიდევ არ არის. თქვენ შეგიძლიათ გახდეთ ფედერალური ბიუროს თანამშრომელიც, რომლებიც მზად არიან გახსნან ყველანაირი საქმე და დააკავონ კანონდამხვეები, ან თუნდაც ემსახუროთ თქვენს შტატს, ჩაირიცხოთ სავალდებულო ჯარის რიგებში და დაიცვათ თქვენი სამშობლო მტრისგან. მოკლედ, ჩვენ და ჩვენი პროექტი მოგცემთ იმას, რასაც მოიზრუნებთ. შეზღუდვების გარეშე, ერთი კლიკის დაჭერით რაღაც ელოდები, დააჭირე თამაშს და შემოგვიერთდი. ჩვენ და უამრავი სახალისო თავგადასავალი შენ გელოდებით. ედრპ პროექტი შენთვის.